13 ტომი და ჯერის შემზარავი ეპიზოდი, რომელიც გააკეთა ჩეხოსლოვაკმა რეჟისორმა ჯიმ დეიჩმა. ის ცნობილი იყო თავისი უცნაური ვიდეოებით, რომელიც შეიცავდა ცუდად გაკეთებულ ხმის ეფექტებს, შემზარავ ანიმაციებს და რეალისტიკურ ძალადობას. ზოგი ვარაუდობდა, რომ დეიჩს არ მოსწონდა ტომ და ჯერის კონცეფცია და მასზე ზეწოლა განახორციელა. მას უნდოდა ხალხისთვის, ვინც უყურებდა მას, ეგრძნო თავი ცუდად იმის გამო, რომ ეს ანიმაცია მოსწონდა. მაგრამ ყველაზე საშინელება ისაა, რომ დეიჩს ჰქონდა 13 ეპიზოდზე მეტი, რომელიც მოსახლეობა ნახა. ამის შემდეგ დეიჩმა გააკეთა კიდევ ერთი ტომი და ჯერის მოკლემეტრაჟიანი ანიმაცია, რომელიც რამოდენიმე მიხილა. მას ერქვა ტომის სარდაფი. ეპიზოდი იწყებოდა ტიპიური სახლიდან, სადაც ტომი ცხოვრობდა. მისი პატრონი იყო ფსუქანი, ბრაზიანი კაცი, რომელიც დეიჩმა წინა ეპიზოდებში ჩაჩენა. მისი პატრონი უფრო გაბრაზებული იყო, ვიდრე აქამდე. პირველ სცენაში ის ტომის კუდს ფეხს აბიჯებს ძალიან რეალისტიკურად და მტკივნეულად. ეს მოხდა მაშინ, როცა ტომს ეძინა სარდაფის წინ. მისი პატრონი ტომს უყვირის და ეუბნება, რომ არასდროს სარდაფში არ ჩავიდეს. ტომი რა თქმა უნდა შეშინებულია და გარბის სხვა ოთახისკენ, რაც შეიძლება შორს სარდაფისგან. ჩვენი ხედი რჩება კართან, სარდაფის გვერდით, საიდანაც ჯერი გამოდის მისი ხვრელიდან. ის სრულიად შემზარავად გამოიყურება. ის მიყვება ტომს, სადაც ის გაიქცა. მომდევნო რამოდენიმე წუთი საკმაოდ ნაცნობია. ჯერი ახერხებს ტომის მოტყუებას, მას აბრაზებს და იძულებს მას გაეკიდოს. ჯერის ტომი ყოველთვის სარდაფის კარებთან მიჰყავს. მაგრამ ყოველ ჯერზე, როდესაც ტომის პატრონი მას დაინახავს სარდაფთან, ის მას სასტიკდა ძალიან მტკივნეულ დაზიანებას აყენებს. მულტფილმში, როდესაც პერსონაჟს რაიმე დაზიანება მიეყენება, სხვა სცენაში მას აღარაფერი ეტყობა, რადგან ეს ქართულია და ბავშვებისთვის არ განკუთვნილი. მაგრამ ამ ეპიზოდში, მომდევნო სცენაში ტომს იგივე დაზიანება ეტყობა. ტომი სამჯერ ეკიდება ჯერის სარდაფთან. მისმა პატრონმა სამჯერვე სცემა ტომი ბრუტალურად. ამის შემდეგ ტომს მთელ სტანზე სისხლდენები და ჩალურჯებები აქვს. ასევე ის ფეხს იტრევს, რადგან კოჭლობს სცემისგან. ამის შემდეგ ტომი ფაქტიურად ევედრება ჯერის, რომ აღარ შეაწუხოს ის. ის არ ლაპარაკობს, მაგრამ ტირის და მის სხეულის მოძრაობით შეგვიძლია გავარჩიოთ თუ რას ამბობს. ჯერი მას უბრალოდ დასცინებს და ხელს კრავს სარდაფის კართან. როცა მეპატრონე ტომს ისევ დაიჭერს, ის სიბრაზისგან გავარვარებულია. კამერა მის სახესთან ახლოვდება. ის იცვლის ფერს და უფრო შემზარავად გამოიყურება. ის ტომს ისევ უყვირის, მაგრამ ამჟამად უფრო ხმამაღლა და შემაძრწუნებლად. მე არ შემიძლია ავტვირთო მისი ნათქვამი, მაგრამ ეს ნამდვილად ფატალური სურათია. ამის შემდეგ ჯერი ხელში დანას იღებს, რომელიც იქვე იდო. დამპლუბეს ფეხში დაჭრის საკმაოდ გრაფიკულად. როგორც ჩანს, ჯერი საბოლოოდ გადაწყვიტა ტომს დახმარებოდა. ტომი და ჯერი აღებენ სარდაფის კარებს და მათ ფლობელი სხედარი ჩახავთ. სარდაფში არის ათასობით სხვა სხეული, ზოგი გახრწნილი და საკმაოდ სასტიკად მოკლული. ამის შემდეგ ტომი და ჯერი ერთმანეთს ხელს ართმევენ და თვლიან, რომ მათ დაამარცხეს სერიული მკვლელი, ანუ თავიანთი პატრონი. მაგრამ ჯერი ბოროტ სახეს იღებს და ტომს ეუბნება. არ დაიჯერო ეს ყველაფერი. ჯერი ჭრის ტომს და მას კლავს. ბოლო კადრში ჩანს ჯერი, რომელიც სახლთან ანთავსებს გაყიდვის ნიშანს. კამერაში ის მანიაკივით იცინის და აშკარად გეგმავს ამ ყველაფრის თავიდან გაკეთებას სხვა სახლის მფლობელთან.